საკითხზე გადასვლა განხილვაზე აღარ სულს არ გვაინტერესებს დღეს ამ საკითხის განხილვა. კი ბატონ კახა, გვაინტერესებს, მაგრამ ერთადერთი პასუხი, რომელიც უნდა რომ მოისმინოს საზოგადოებას ბატონი გომელაურისგან და ერთადერთი განცხადება, რომელიც საზოგადოებას უნდა რომ მოისმინოს თქვენგან, ბატონო ვახტანგ, არის ის რომ თქვენ გადადექით და გადადგა ირაკლი ხარიფაშვილი, რომელმაც წახალისა ის ძალადობა, რომელმაც იმ სხვარბლა ლექსელ აშკარავას სიცოცხლე. რაც არ უნდა აბრაგუნოთ და როგორ ველურებივით არ უნდა იქცეოდეთ ახლა თქვენ, რომელსაც ამხელს თქვენ სახეს, რომ სწორედ იმ ველურების თანაგუნდელები ხართ, რომელმაც მოკლეს ეს ადამიანი, მაინც ვერ გაგვაჩუმებთ და ვერ გააჩუმებთ ვერც მედიას, ვერ გააჩუმებთ ვერც ჟურნალისტებს და ვერც გააჩუმებთ საქართველოს, რომელსაც არ სურს ძალადობა ამ ქვეყანაში და რომელსაც არ სურს პროპუტინისტური ჯგუფები სახალისებულნი იყვნენ ხელისუფლების მხრიდან. ასე რომ დიახ, გვინდა განხილვაში. ქალბატონო თინა, საკითხის განხილვა მიმდინარეობს კითხვა-პასუხის რეჟიმში, შემდეგ პოლიტიკური განცხადებების ნაწილი. თუ ჩვენ არ ვართ მზად იმისთვის, რომ სხდომა გავაგრძელოთ, მე სხდომას გავაჩერებ. ცოტა ხნის წინ ვიყავი ლამის ამ გადაწყვეტილების მიღების გზაზე. რადგან ერთადერთი რაც გსურს აქ, დაისვას კითხვები, ეს იყო თქვენი მოთხოვნაც ოპოზიციის მხრიდან და საზოგადოებასაც აინტერესებს პასუხები იმ კითხვებზე, რასაც თქვენ დასვათ, მათ შორის კითხვები, რასაც დასვათ. თუ ჩვენ არ ვართ დღეს მზად, რომ დავსვათ კითხვები და მოვისმინოთ პასუხები, სხდომას გადავდებთ მაშინ და შემდეგზე ჩავატარებ. ესეთი ფორმატით კითხვა-პასუხის და მათ შორის პოლიტიკური განცხადებების გაკეთება, თქვენც იცით რომ მიღებული არა, პროტესტის ნიშანი იყო, იყო. ეხლა გადადით სამუშაო რეჟიმზე ან მოგვიწევს ხდომის გაჩერება. ქალბატონი სალომე სამადაშვილი.